გაჯობია ხალხო გურიაში ჩასვლას, გურულ კრიმანჭულს და მორიდებულ ფაცხას. მე ვინახე ციცა, გულში გამდგრა რაცხა, ახლოს რომ მივედი, დიდ ურაფერ დამცხა. მოუარე გვერდი, გავაგრძელე შარა, მესმის რიხიანი. გამარჯობა ძამა! არ არსებობს არსად ხალხი ჩვენი მსგავსი, მუდამ ვიცით ყველამ გურულობის ფასი. ჩაქუხაზე ბჟუჟი რომ წააგავს ალმასს, ლიხაურის მიზნში მოხტუნავე კალმახს. გაკირული სერი, ზვანი მაკვანეთი, დაგვილოცე ღმერთო ჩვენი ოზურგეთი. ბახმაროში კოცონს და კოცონზე ხმაურს ვეფერები ლანჩხუთს და ჩვენ შოხატაურს. გომის ცაზე შევხვდი ჩამავალ მზის კურცხალს, ეშვი ჩამევიტან შუერთებს უფსას. ამაყი ვართ ყველა ჩვენი მჟავე წყალით, წიფნაგვარი ჭვერცხლით, ხევით ნაბეღლავით, ზღვისპირეთი უნდა გადაცუროთ ნავით, დატყვით ურეკით და სვანე კაპროვანით. გაუმარჯოს ჩემს გურიას წეულის, სადაც ცხოვრობს ბევრი გადარეული, დაგილოცავთ გურულებო სიმარდეს, ვაჟკაცობას, იუმორს და სიმართლეს, გურულ ოდას ვათხეგრძელებ და ჩვენებურ კერიას, ჩემს ბაილეთს გაუმარჯოს შემოქმედს და მერიას, გაუმარჯოს გომის მთებს, მასთან კოხტა ბახმაროს, გურულებო ერთმანეთი ვადიდოთ და ვახაროთ. ჩვენ გურული ღვეზლით ხვდებით ქრისტეს შობას, გადაბარდნილ მთებში ვლოცავთ გალანდობას, სააღდგომოდ ვიწყებთ შუხუთლების ლელოს, ვლოცავთ გურიას და ვლოცავთ საქართველოს. ჩემო გურია მუდამ მინდიხარ და კითხავ, ჩემოი ნენა როის.